პარტია სამოქალაქო პლატფორმის ლიდერი იუსტიციის სამინისტროს პოლიტიკური გაერთიანების რეგისტრაციის მიზანმიმართულ გაჭიანურებაში ადანაშაულებს. გიორგი ვაშაძის გუნდმა რეგისტრაციისთვის საჭირო დოკუმენტაცია იუსტიციის სახლში 7 ივნის შეიტანა. მათი განცხადებით საარჩევნო პროცესი დაწყებულია და პარტიის რეგისტრაციის პროცესის გაჭიანურება მათ საქმიანობას ხელ შეუშლის. ადრესზე მეტია ჩვენ შევიტანეთ განაცხადი სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს რეგისტრაციაზე. აქამდე არც ერთი შეტყობინება არ მიგვიღია განაცხადებთან დაკავშირებით, განცხადებასთან დაკავშირებით. ამასთან 8 ივნისიდან იცით, რომ დაიწყო წინასაარჩევნო კამპანია და იუსტიციის სამინისტროს შეუძლია რომ დაუყოვნებლივ დაარეგისტროს ჩვენი პოლიტიკური მოძრაობა, რომ ვიყოთ თანაბარ პოლიტიკურ გარემოში.